BMG რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. თბილისში ბინების ტრანზაქციების მოცულობა 41%-ით გაიზარდა. 2018 წლის პირველი კვარტლის საცხოვრებელი უძრავი ქონების ბაზრის მოკლე მიმოხილვას დეველოპერულ რუბრიკაში ლიკა ქარდავა დღეს ნინო მაკასარაშვილთან Colliers International Georgia-ს კვლევის დეპარტამენტის უფროსთან ერთად დირსის კომპლექსიდან წარმოგვიდგენს. დილამშვიდობის ანა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ჩვენი საზაფხულო ლოკაციიდან, დირსის ბულვარიდან, ჩვენ დღეს მიმოვიხილავთ უძრავი ქონების ბაზრის საინვესტიციო პოტენციალს Colliers International Georgia-ს კვლევის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ერთად, ნინო მაკასარაშვილთან ერთად. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხარ და გაგვიზიარებ უახლეს, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგებს საინვესტიციო პოტენციალთან დაკავშირებით. ეს ეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების საოფისე და უძრავი ქონების, ასე ვთქვათ, ტენდენციებს, უახლეს ტენდენციებს, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს ძალიან აინტერესებს. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად სტუმრად. რას გვეტყვი ახალს, რა ხდება საცხოვრებელი უძრავი ქონების საინვესტიციო უკუგების თვალსაზრისით და რომელი უბნები იკვეთება ყველაზე მიმზიდველად ამასთან მიმართებაში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Colliers-ის კვლევის გუნდმა გადავწყვეტეთ, რომ შეგვესწავლა უძრავი ქონების საინვესტიციო ბაზარი თბილისში, კონკრეტულად ამ შემთხვევაში. Ფიქრობთ, რომ ეს საინტერესოა ინვესტორებისთვის, რომლებსაც უკვე განხორციელებული აქვთ ინვესტიცია უძრავ ქონებაში, ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც გეგმავენ, რომ მომავალში ინვესტიცია გააკეთონ უძრავ ქონებაში და ბუნებრივია, რომ პირველი შეკითხვა, რომელიც მათ უჩნდებათ, არის რა არის უკუგება კომერციული უძრავი ქონების შესყიდვისას, რომ განსაზღვრონ რა იქნება მომავალში შემოსავლები და ჩვენ შევისწავლეთ ამ კვლევის ფარგლებში, როგორც საცხოვრებელი უძრავი ქონების უკუგება თბილისში, ასევე საოფისე და კომერციული სავაჭრო უძრავი ქონების. შეგვიძლია რომ დავიწყოთ საცხოვრებელი. ნამდვილად საინტერესო, მე მგონი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, რომელ უბანშია ყველაზე მიმზიდველი საცხოვრებელ უძრავ ქონებაში ინვესტირება. მე მგონი ამაზე პასუხს გავცემთ ჩვენს მაყურებელს. საცხოვრებელ უძრავი ქონების მიმართულებით თბილისში უკუგება 9.3% გამოვიდა. ყველაზე მაღალი უკუგება დაფიქსირდა ისანში, ჩუღურეთსა და კრწანისის ესეც საინტერესო ტენდენციაა ნამდვილად. კრწანისის უბნებში 10.4, 10.3 და 9.9% შესაბამისად. ჩვენ ასევე რომ შევეხოთ პოპულარულ უფრო პრესტიჟულ უბნებს, რომელიც არის საბურთალო ვაკე მთაწმინდა, აქ ოდნავ ნაკლები არის უკუგება 7.8%, 8 და 7.7%. მიუხედავად იმისა, რომ იჯარა ამ უბნებში, რადგან ეს არის ცენტრალური უბნები და ასევე ტურისტულად უფრო მიმზიდველი, საკმაოდ მაღალია, ასევე მაღალი არის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი, რაც განაპირობებს, რომ შედარებით დაბალი არის უკუგება. ყველაზე დაბალი უკუგება კი გდანსა და სამგორში 6.9% დაფიქსირდა. ზოგადად საცხოვრებელი უძრავი ქონების უკუგება უფრო დაბალი არის, ვიდრე კომერციული უძრავი ქონების უკუგება, რაც ბუნებრივია, რადგან ადამიანებს მუდმივად ჭირდებათ საცხოვრებელი უძრავი ქონება და ეს ბაზარი ნაკლებად არის მგრძნობიარე ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობის მიმართ, ვიდრე კომერციული უძრავი ქონების ბაზარი და კომერციული უძრავი ქონება ასევე თუ შევხედავთ თვითონ ქონების ფასებს, უფრო მოსალოდნელი არის მაღალი ტემპი ფასების ზრდის საცხოვრებელ უძრავ ქონებაში, ვიდრე კომერციულ უძრავ ქონებაში. ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია უკუგების ანალიზი იმ ინვესტორებისთვის, ვინც კომერციულ უძრავ ქონებაში აპირებენ ინვესტიციას. საინტერესო იქნება ნინო, სწორედ აი ამ რაკურსით პარალელის გავლება საცხოვრებელსა და კომერციულ უძრავ ქონებას შორის. რა ტენდენციები იკვეთება კომერციული უძრავი ქონების მიმართულებით და როგორ შეგვიძლია განვასხვაოთ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, high street retail-ი, ვთქვათ, ტრადიციული სავაჭრო ცენტრებისგან როგორი ტენდენცია ამ კუთხით? სავაჭრო უძრავ ქონებას თუ შევეხებით, ჩვენ შევისწავლეთ უკუგება როგორც ძირითად სავაჭრო ქუჩებზე და მეორე სავაჭრო ქუჩებზე. ჩვენ უნდა აღვნიშნო, რომ ზოგადად სავაჭრო უძრავი ქონების მიმართულებით ტრანზაქციების რაოდენობა თბილისში საკმაოდ მწირია, მაგრამ ძირითად სავაჭრო ქუჩებზე უკუგება 9.2% მივიღეთ, ხოლო მეორედ სავაჭრო ქუჩებზე 12.5%
5%. ანუ მეორადზე არის უფრო მაღალი ამონაგები, ანუ უკუგება ინვესტიციაზე. ამ შემთხვევაში მეორე სავაჭრო ქუჩებზე რისკი უფრო მაღალი არის, შესაბამისად უკუგებაც უფრო მაღალია. რომელია ეს მეორე სავაჭრო ქუჩები თუ შეგვიძლია დავაკონკრეტოთ ესეც საინტერესოა. ძირითადად სავაჭრო ქუჩებს ჩვენ მივიჩნევთ რუსთაველი, ჭავჭავაძე აღმაშენებელი და ეკინი რაც შეეხება მეორე სავაჭრო ქუჩებს, ეს არის აბაშიძე, ფალიაშვილი, ვაჟა-ფშაველა, ყაზბეგი, ვაკეთის მეტროს მიმდებარე ტერიტორია, ახმეტელის მეტროს მიმდებარე ტერიტორია, რომელიც აქტიური არის სავაჭრო ფართობის თვალსაზრისით. გასაგებია და შესაბამისად მათ შემთხვევაში უკუგება ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ვთქვათ პირველად ქუჩებზე. რაც შეეხება საოფისე, ასე ვთქვათ, უძრავ ქონებას და ბიზნეს ცენტრებს, აი ამ ნაწილშიც თქვენ საკმაოდ საინტერესო კვლევა გაქვთ ჩატარებული, ეს ეხება სხვადასხვა კლასის საოფისე ცენტრებს, A კლასი, B კლასი, C კლასი გაქვთ მიმოხილული თავისი უკუგების მაჩვენებლებით. ამაზე რას ვეთქვით ჩვენს მაყურებელს, როგორია დღევანდელი ტენდენცია და ვთქვათ პერსპექტივაში თქვენ როგორ ხედავთ აი ამ უკუგების განვითარებას, რამდენად მიმზიდველია ეს მიმართულება ინვესტორებისთვის. საოფისე ბაზარსაც შეეხება თბილისში, ჩვენ ორად გვაქვს გაყოფილი. ერთი არის საოფისე ფართები, რომლებიც ბიზნეს ცენტრებში არის განლაგებული, ხოლო ასევე არსებობს საოფისე ფართები, რომლებიც არის საცხოვრებელ უძრავ ქონებაში. მაგალითად, შეიძლება კომპანიას ჰქონდეს ოფისი ჩვეულებრივ საცხოვრებელ ბლოკში, რომელიმე სართულზე და განსხვავდება ეს ორი ტიპი, რაც შეეხება ბიზნეს ცენტრებში საოფისე ფართებს, მათი უკუგება 12.8% არის, მაგრამ ესეც იშლება სხვადასხვა კლასის მიხედვით, სხვადასხვა არის. ჩვენ ვიცით, რომ ბიზნეს ცენტრი შეიძლება იმის მიხედვით, თუ რა სერვისებს თავაზობს თავის ტენანტებს და რა ხარისხს, შეგვიძლია დავყოთ A, B და C კლასის ოფის ბიზნეს ცენტრებად და A კლასის ბიზნეს ცენტრში 11.7% არის უკუგება, უფრო მაღალია B და C კლასის ბიზნეს ცენტრში. ეს არის ინტერესოა რით აიხსნება ეს განსხვავება. ანუ გამოდის, რომ A კლასი შედარებით უფრო, დიდი სხვაობა არ არის, მაგრამ შედარებით უფრო ნაკლებ უკუგებას 13.4% არის. ეხლა ეს პირდაპირ უკუგება ასახავს რისკს, კონკრეტულად ინვესტიციის რისკს, რადგან C კლასი და B კლასი უფრო რისკის მომცველია. ამ შემთხვევაში ბიზნეს ცენტრის შემთხვევაში უნდა დავაკვირდეთ მის მაჩვენებლებს, რაც არის იჯარის სტაბილურობა და ვაკანტურობის სტაბილურობა. რა თქმა უნდა, A კლასის ბიზნეს ცენტრში, რომელიც უზრუნველყოფს უფრო სადაც უფრო სტაბილური არის იჯარა და ტენანტებიც არ იცვლებიან ხშირად, შესაბამისად ვაკანტურობა არ არის მაღალი. შესაბამისად ინვესტიცია ასეთ ბიზნეს ცენტრში გვაძლევს ნაკლებ უკუგებას, ვიდრე ბიზნეს ცენტრში, რომელიც არის უფრო ასე ვთქვათ, გრძნობიარე რისკების მიმართ. და როტაციაც მოიჯარეების უფრო სწრაფი მაღალი არის. ძალიან საინტერესოა ეს მიგნებები. ასე უბნების ჭრილში გაქვთ საინტერესო ანალიზი ნინო ამის შესახებ. საოფისე ფაქტებში, რომელიც არის საცხოვრებელ უძრავ ქონებაში მიმობნეული, ასე ვთქვათ, ვერ გამოყოფთ აქ A, B და C კლასად, არ იყოფა ესენი. რამდენად დიდია მათი წილი, აი თქვენი კვლევის თანახმად? საცხოვრებელ კომპლექსებში განთავსებული ოფისების. საკმაოდ ბევრი არის ტრანზაქცია ასეთი ტიპის ოფისების და რადგან არ შეგვიძლია კასებად დავყოთ, შეგვიძლია შევხედოთ ძირითად უბნებს, ვაკეს, ვთქვათ, საბურთალოს და მთაწმინდას. უკუგება ასეთი ტიპის საოფისე ფართებში თბილისის მასშტაბით 10.5%-ია, უფრო დაბალი არის, ვიდრე ბიზნეს ცენტრებში საოფისე ფართებზე უკუგება. რაც ალბათ მოსალოდნელიც და ლოგიკურიც არის, ხო? კი ბატონო, რაც შეეხება უბნების ჭრილში საოფისე ცენტრების, ასე ვთქვათ, უკუგებას, ბიზნეს ცენტრებს გულისხმობ. ამ შემთხვევაში როგორ ნაწილდება ეს მაჩვენებლები? ბიზნეს ცენტრების შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა კონკრეტულად უბანს. რა თქმა უნდა, თუ A კლასში არის, იგულისხმება, რომ მისი ლოკაციაც არის პრესტიჟული და ამ შემთხვევაში არ იყოფა
რაოდენობაც თბილისში ბიზნეს ცენტრების არ არის იმდენი, რომ თქვა გავყოთ, რომ ვაკეში არის თქვა ამდენი ბიზნეს ცენტრი და შემდეგ ვერაზე ამდენი. ასე მხოლოდ კლასის მიხედვით უფრო ლოგიკურია, რომ შევხედოთ A კლასში რა არის უკუგება, B კლასში რა არის უკუგება და ეს კლასების მიხედვით დაყოფა გულისხმობს თავისთავად მათ ლოკაციასაც და პრესტიჟულ მდებარეობასაც. ძალიან კარგი, ნამდვილად საინტერესო სტატისტიკაა და გამოსადეგი დარწმუნებული ვარ ინვესტორებისთვის. ბოლო კითხვა მაქვს ნინო, რადგან აქ ხართ, ვისარგებლებ Colliers International Georgia-ს კვლევითი დეპარტამენტის ხელმძღვანელის აკოფნით და ვთხოვ მას რჩევებს ინვესტორებისთვის, საცხოვრებელი, კომერციული და საოფისე უძრავი ქონების მიმართულებით. რა რჩევებს მიცემდით მათ უახლოეს პერიოდში, აი ამ სტატისტიკის გათვალისწინებით? დიახ, მე ვფიქრობ, რომ საქართველოში უძრავი ქონების ბაზარი საინტერესო ალტერნატიული ინვესტიციის შესაძლებლობა არის, რადგან საკმაოდ განვითარებულია, სტაბილურია და უფრო მაღალია თუ თქვა შევადარებთ სხვა ქალაქების აღმოსავლეთ ევროპაში მაგალითად მაღალი კლასის კომერციულ უძრავ ქონებაზე დაახლოებით 6-7% არის თქვა ვილნიუსში, რიგაში და ტალინში უკუგება და ეს უკუგება აბსოლუტურად ასახავს ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ მდგომარეობას, პოლიტიკურ მდგომარეობას და ამ ყველა რისკს ჩვენთან რომ შევხედოთ მაღალი კლასის კომერციულ უძრავ ქონებაზე თქვა ბიზნეს ცენტრებში 11.7-ია, რაც გაცილებით უფრო მაღალია და ინვესტორებს შეუძლიათ, რა თქმა უნდა, მიიღონ გადაწყვეტილება შესაბამისად. შედარებით უფრო თამამად. ძალიან კარგი. დიდი მადლობა ნინო სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო იყო ეს მიმოხილვა ჩვენი მაყურებლისთვის, ინვესტორებისთვის. მომავალში სიამოვნებით გავაშუქებთ ხოლმე თქვენს კვლევის შედეგებს და ასე ვთქვათ, ერთგვარად გზამკვლევის ფუნქციას შევასრულებთ ჩვენი მაყურებლებისთვის უძრავ ქონებაში გონივრული ინვესტიციის განსახორციელებლად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი.